უთქმელი მიყარხარ ნინო ახალაშვილის ლექსი წავალ და რამდენი დამრჩება სათქმელი რამდენი ძვირფასო რამდენი მიყარხარ კი თავი მგონია ხან ბევრის მნახველი და მაინც სიყვარულს უთქმელად ვინახავ გაეცი ციტბო და გაეცი თალერსი მიყარხარ უთხარით ყოველ დღე ერთმანეთს ერთმანეთს უყურეთ ყოველ დღე თვალებში გიყვარდეთ ერთურთი უბრალოდ გიყვარდეთ უთხარით ტკბილია სიცოცხლე რომ ერთად ყველაფერს გაუძლებთ რომ იბრძვით რომ გიყვართ სულ ყველა მიცოდეს მზეს თვარეს ვარსკვლავებს სამყაროს აუწყეთ გმადლობდეთ უფალს და ადიდეთ გამჩენი ყოველი დღე უფლის წყალობად მიიღეთ გიყვარდეთ მოყვასი უბრალოდ გამბლენი ეცადეთ უფალთან მართალი მიხვიდეთ თუ გული გატკინეს შენდობა ისწავლე არასდროს დაკარგო რწმენა და იმედი იშრომე იბრძოლე ილოცე იწოვალე და შენი ჩექმენი თუნდაც რომ ცირედი გაეცი ციტბო და სიკეთე აკეთეთ უფალიაცოცხლეთ თქვენში და იარეთ სადამზე ყოველ დღე თვალებში არეკლეთ იხარეთ იმრავლეთ იადამიანეთ არ ვიცი რამდენი კიდამჩა სიცოცხლე არ ვიცი ცხოვრება რამდენ ხანს გრძელდება დღეს გეტყვით და მინდა რომ ყველა მიცოდეთ მიყვარხართ და გრძნობა ჩემში არ ნელდება